Պրեզիդենտთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ საქართველოსი ოფიციალური ვიზიტით მყოფ სომხეთის პრეზიდენტ სერჟ სარქისიანს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა პირისპირ შეხვედრაზე უმასპინძლა. მთავრობის მეთაურმა სომხეთის პრეზიდენტს ვიზიტისთვის მადლობა გადაუხადა და ორი ქვეყნის მრავალწლიანი კეთილმეზობლური ურთიერთობების განვითარების დადებით დინამიკაზე გაამახვილა ყურადღება. ხარებმა ისაუბრეს სხვადასხვა სფეროში არსებულ ორმხრივ თანამშრომლობაზე, ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის ოფიციალურ ვიზიტზე სომხეთის რესპუბლიკაში, რომელიც უახლოეს მომავალში იგეგმება. მოხარული ვარ, რომ თქვენი ვიზიტი არ მიგვინებს წელს, როდესაც ჩვენ 25 წლის იუბილე ვიზა იმეთ ჩვენ დიპლომატიურ ურთიერთობებში, თუმცა ჩვენი ურთიერთობები არის მრავალსაუკუნოვანი და ყოველთვის კეთილმეგობრული და თბილი იყო, როგორც დღეს არის. ჩვენ მივესალმებით დღეს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების დინამიკის დას.